29 მაისს საქართველოს წარმატებული ადამიანების დაჯილდოების ცერემონია პერსონა 2019-ის საზეიმო მიღება რესტორან კომპლექს პატრიოტში გაიმართა, რომელიც ორგანიზაცია ქართულმა განათლებამ და ორგანიზაცია ქართულმა გვარებმა წარმოადგინეს. Медицина, განათლება, კულტურა, ბიზნესი. Ამ და სხვა სფეროებიდან 50 წარმატებულ ადამიანს სფეროს განვითარებისა და ხელშეწყობისთვის პერსონას ტიტული სპეციალურად 21 კაციანი ბორდის გადაწყვეტილებით მიენიჭებათ. წარდგენილნი არიან მარჯანიშვილის თეატრის მსახიობი თამარ ხირწლაძე, ცეკვის ცოცხალი ლეგენდა ომარ მხეიძე, მომღერალი ირმა სოხაძე, მომღერალი ეკა კვალიაშვილი, ემიგრანტი ვარშავიდან ლევან დუბოვსკი, ემიგრანტი პეტერბურგიდან ლამზირა ხაჯაპორიძე და სხვები. დღეს ნამდვილად ძალიან სასიხარულო დღეა, იმიტომ რომ ნებისმიერ ხელოვანს, ნებისმიერ ადამიანს, როცა რაღაცას აკეთებს, ყოველთვის უხარია ამის აღნიშვნა, დაფასება. და დღეს სწორედ ეს დღეა, როდესაც აი ჩვენ რამდენიმე ადამიანს კიდევ ვაგრძნობინ ეს, რომ რაღაცა გავაკეთეთ, ვიღაცისთვის საინტერესო და სასარგებლო. და მე ვულოცავ ყველა ჩემ მეგობარ კოლეგას, ვინჩებთან ერთად არის წარდგენილი ეხლა 2019-ში. მე პირველად როდესაც ჩატარდა პერსონას დაჯილდოების ცერემონია, მხვდა პატივი წილად და ინგას და სოსოს დამსახურებით მოვხვდი მაშინ პირველ დაჯილდოების ცერემონიაზე. ქართული კულტურის განვითარება შეტანილი წვლილის სხვა ნომინაციით არა შესაბამისი იყო რა თქმა უნდა და ძალიან მიხარია რომ აი ეს ორი ადამიანი ესე ღირსეულად აგრძელებს თავის საქმეს, აკეთებს თავის საქმეს და არეშვება. მე მიყვარს ხალხი რომელიც აი არეშვება საქმეს და ბოლომდე მიყავს და ბოლომდე აკეთებს და წარმატებას უსურვებ ინგას სოსოს და მათ პროექტს. ბორდის ხელმძღვანელი პუბლიცისტი ინგა სიორიძეა. დღევანდელი დღე ნამდვილად დღესასწაული იყო, ეს იყო ფურორი, მაჟორული დღესასწაული, 1700 წერილიდან გამოვლენილი 50 წარმატებული პიროვნება წარდგენილი იყო საზოგადოების წინაშე. იყო ძალიან მაგარი შოუ პროგრამა, კულტურის განვითარებას შეტანილი წვლილისთვის ადამიანებმა წარმოადგინეს ეს პროგრამა. პროექტ პერსონა 2019-ის იდეის ავტორი, ჟურნალისტი იოსებ კავკავაშვილი გახლავთ. საქართველოს წარმატებული ადამიანების დაჯილდოების ცერემონია წელს უკვე მეექვსეთ იმართება და სფეროს განვითარება და ხელშეწყობისთვის ჯილდოვდებიან ადამიანები პერსონას ტიტულით. სპეციალური ბორდის მეშვეობით, რომელიც 21 სხვადასხვა პროფესიის მქონე ადამიანისგან შედგება, ავლენს სარეკომენდაციო წერილების საფუძველზე, ავლენს აკვირდება მათ საქმიანობას და ანიჭებს ხმის მიცემის პრინციპით, ანიჭებს პრიზს. საღამოს პერსონაზე წარდგენილი და სხვა გამოჩენილი ადამიანები ესწრებოდნენ. დღევანდელი დღე ძალიან მნიშვნელოვანია თითეული ჩვენგანისთვის, ჩვენთაგანისთვის. რა თქმა უნდა, დიდი მადლობა ორგანიზატორებს, ამ იდეის ავტორს, იმას, ვინც ძალიან ბევრი იშრომა, რომ ჩვენთვის ეს სიხარული მოიმჭებინა. რა თქმა უნდა, ნებისმიერი წარმატება ესე ადვილად არ მიიღება, ეს ძალიან დიდი პროფესიონალიზმის, ძალიან დიდი წარმატების თვის საჭირო ენერგიის, ენთუზიაზმის, აი სურვილის იმისა, რომ იყო გამორჩეული. ძალიან დიდი სტიმული ადამიანებისთვის, ვინც თავის სფეროში წარმატებით მოღვაწეობს, დაჯილდოების ცერემონია, რომელიც ტრადიციულად როგორც წესი ყოველწლიურად იმართება. ეს არის სტატუსი, ეს არის პასუხისმგებლობა, იყო წლის პერსონა. დიდი მადლობა ორგანიზატორებს იმისთვის, რომ ეს დაჯილდოების ცერემონია ამდენი წელი ესე წარმატებულად იმართება. ჩვენთვის პატივია, რომ წელს დედას გადაეცემა წლის პერსონა ეს ჯილდო და სტატუსი. და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა წარმატებას უსურვებ ყველას და წინასწარ ვულოცავ ამ გამარჯვებას. ძალიან მიხარია, რომ ყოველწლიურად ძალიან საინტერესოდ ტარდება პერსონა 2019, 2018, 2017 და ასე შემდეგ. წლევანდელი პერსონა 2019 ჩემთვის განსაკუთრებულია, იმიტომ რომ ჩემთვის ყველაზე ძვირფასი ადამიანი არის წარდგენილი და გამარჯვებული. ეს არის დედა ჩემი და რა თქმა უნდა ორგანიზატორებს უსურვებ წარმატებებს. დაჯილდოების გრანდიოზული ცერემონია 2019 წლის დეკემბრის თვეში გაიმართება.